მართლა საჩუქრები უკვე მოიტანა თოვლის ბაბუამ და მოდით ერთად გავხსნათ. მოკლედ, მანამ მოდი ჯერ მე რასაც გჩუქნი, ეგ გავხსნათ და მერე უკვე საჩუქრები, აი. კარგი. აიღე. ვაუ! მაკრატალიც აქ გვაქვს. რა ლამაზად არის შეფუთული. მეგობრებო, მართა ფუთავს ძალიან კარგად სხვათა შორის და აქ აწერია მანანას მიყვარხარ. მანანას წერტილი მიყვარ. აი ეს. ჩახსენი რა. ვაიმე, კინაღამ ხელი მომაჭრა ხალხო. რა არის? ვაუ! თამაში! და თანაც ძალიან საყვარელი. ო, რომ უნდა გამოეცხადო. ეს ძალიან მაგარი თამაშია. ვაუ. სხვათა შორის მე დიდად თამაშები არ მიყვარს, აუ, არა, ეს მაგრამ ეს თამაში ძალიან მაგარია და ეხლა გაჩვენებთ რა თამაშიც არის. ესენი არის ხის ფიგურები, რომლებიც უნდა გამოაცალო და ვისაც დაენგრევა, ეგ არის წაგებული. ძალიან მაგარია და ამას ყოველთვის გეთამაშები ხოლმე. ისეთი რაღაც მოიფიქრა, იცის რომ ეთამაშები ჭკვიანია. დიდი მადლობა. ეს წერილიც დამიწერა და წავიკითხავ მანანას. გილოცავ ახალ წელს, მიყვარხარ ძალიან, ძალიან და მალე დარწმუნებული ვარ, შენს ყველა სურვილს აისრულებ. მიყვარხარ. ჩემი სიყვარული რა საყვარელი. აი. ახლა მადლობა. ახლა კი მეგობრებო, მართას თავისმა თოვლის ბაბუამ მოუტანა სამი საჩუქარი. დავიწყოთ პირველი საჩუქრით. ეს რა არის? რაღაც არა ხელმარჯვენე თოვლის ბაბუა ყავს, რაღაც ძალიან რაღაცნაირად არა უშავს. დავსაჩუქრებს. დაუბერდა ხელები ალბათ, გაეყინა. ეს ის არის რაც დავაბარე, ხო? აი, აი, ხო იცით როგორ მინდოდა? თქვენ არ იცით როგორ მინდოდა. მეგობრებო, ეს არის ესეთი კალამი, რომელიც აი ესეთი რაღაცებს აკეთებს. თუ გინდა მაღლა იყო, ანუ რაც გინდა გააკეთე. მოდი გავხსნათ. მოყვება ესეთი ფერები, ძალიან ბევრი. აი ესეთი კალამია, როგორ მუშაობს ეს ყველაფერი? მე მაგალითად ვერ ვიაზრებ, ანუ რა არის ეს? ეს აქ უნდა ესე გავუკეთო, ამას შეაერთებ, ეს ჩასადები. ვაუ! ანუ მერე ესე ჩამოდის, ცხელდება და ესე გააკეთებ რაღაცებს. ძალიან მიყარია. მეგობრებო, სკაი ხმაურობდა და რადგან ძალიან გინდოდათ მისი გაცნობა, ეს არის ჩვენი ძაღლი. და გაიცანით სკაი. სკაი, უთხარი გამარჯობა? აი, გამარჯობაო. რაიმე? ყუთში ეს რა არის? ერთ წამით? ანუ ხალხო, რა არის? სანთელი უნდა გავაკეთო? ეს რა არის? დამისხი? ეს რა ხდება? რომელი საათია? აქვე გილოცავთ, მეგობრებო, ახალ წელს. ეს წელი ყოფილიყოს ყველაზე მაგარი. საერთოდ ყველაზე. 6, 4, 7, 5, 6. I gave it so much special. ვაუ! ესეთი მეგობრებო. მოკლედ თვითონ უნდა გააკეთოს მართამ სანთელი და რაშიც უნდა გააკეთოს, რა საყვარლობა! ხალხო. ეს არის მეგობრებო მოსართავები ყველაფერი, აი ამ რაღაცის გასაკეთებლად მეგობრებო. ინსტრუქცია რა თქმა უნდა. ყველა საჭირო რა მგონი ინსტრუქცია, იმიტომ რომ შეიძლება ვერ მოვხვდე მე მაგალითად. კი. და ვარდისფერებში როცა საყვარლობაა. აი მე რა საყვარლობაა. აი თვითონ ეს მეგობრებო სანთელიც მოყვება, ანუ სანთელის დასადგამი, აი მეგობრებო ესეთია. ძალიან კაი რამეა მგონი. და ის კი, ამის გაკეთებას ვისწავლით აუცილებლად და გავაკეთებთ, ხო? ნამდვილად. აი ესეთი რაღაც გამოდის მერე რა. ხო, საყვარლობა, საყვარლობა. მესამე და ბოლო საჩუქარი უკვე. რაღაც ეს უკვე პროფესიონალურია. <laughs> ცოტათი. მოგწონს? ძალიან. მოკლედ მეგობრებო. მძივების, სამაჯურების, ყოლსაბამების ასაწყობი. ანუ რა, ერთ წამი. ძალიან მაგარი. კაი, ავხსნათ, მოდით. <gasps> ძაღლია! ვაუ, ვაუ. აი მეგობრებო, ესეთი უმაგრესი რამე ძალიან მომწონს, ძალიან. აბა, როგორი კმაყოფილი ხარ წლევანდელი შენი თოვლის ბაბუით? ყველაფრით ძალიან კმაყოფილი ვარ, ჯერ პირველი საჩუქარი საერთოდ, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა ეგ რაღაც უბრალოდ. მეორეც, რავი, ძალიან მაგარია და მესამეც, ანუ, რავი. მგონი მანაც ჩემი საჩუქარი მოეწონა. კი, ძალიან მომეწონა, მეგობრებო. და გილოცავთ ახალ წელს, ყველაფერი კარგი გქონოდეთ ამ წელს და რავი, კარგ ახალ წელს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა თუ კიდევ უყურებთ ჩვენს ვიდეოს, არ დაგავიწყდეთ ჩვენი გამოწერა, დალაიქება და დაკომენტარება. დროებით. მაგარია. წავედი всё. ძალიან მიხარია, ძალიან! გილოცავთ.